არ გადამიღია. შევედი ქართველებში მეგობრებო. დავარიგე 23 ქოინიანი მანქანები, 5000 ქოინიანები, დაჟე ფორმულებიც დავურიგე. ბიჭებს, თითოეულ ადამიანს შეიძლება ორი ან სამი მანქანა მივეცი. მერე $1 გავყიდე სამართლიანად, ფული ვაჩუქე ხალხს. ეხლა მანქანები გავყიდე, ერთი ორი მანქანა გავყიდე რა და ქოინები დავხარჯე სულ, აი რაც ქოინები მქონდა, ყველაფერი არ შევყიდე, ესენიც ფორმულებიც დავითრიე. ხალხსაც მივეცი, რავი, ბევრი მანქანები მივეცი, აი ერთი ავტობუსი ვეღარ დავითრიე, ეს მხოლოდ ეს მყავს, ეს გავაჩუქე. რავი, ერთმა ჯიგარმა აი ეს გვაჩუქა, აი ეს მაჩუქა. აი ძალიან დიდი მადლობა. კიდე მე ფულს მჯოქნიდა რა 500,000 და არ მინდა მეთქი 50 მილიონი არ დაიჯერა და მაინც მომცა. აი ტიპი რა ჯიგარია ნახეთ მე რა მეგობრებო. პოლიციის მანქანა მაჩუქა. დაჟე ისეც მაჩუქეს, მოხატული მანქანები მაჩუქეს რა. ისეც მაჩუქეს მოხატული შევროლეტი. აბა ეს ვნახოთ ეხლა რა გვაჩუქეს აქ. კიდევ გვაჩუქეს ეს. უბამპერო მანქანა. რა ვიცი, ძალიან დიდი მადლობა ჩემო გამომწერებო რა. და რა ვიცი, შემდეგში ვისაც გინდათ მოხვდეთ დაწერეთ კომენტარებში და ვისაც გინდათ ფული კარ პარკინგში აუცილებლად დაწერეთ და კარგად მოგირიცხავთ კარ პარკინგიდან. ნახვამდის მომავალ ვიდეომდე. ეს ვიდეო დაიდება TikTok-ზეც, სხვა მუსიკით, YouTube-ზე დაიდება და იმედია კარგად შევეგუებით. ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე.